სი მაღალ ქუსლებზე, ასე ქვია პროექტს, რომლის ფარგლებშიც ქუთაისში მონპლეზირის მიმდებარე ტერიტორიაზე გამოფენა გაყიდვა გაიმართა. იმერეთის რეგიონის მასშტაბით მოღვაწე მეწარმე ქალბატონებმა თავიანთი ნამუშევრების საჯარო სივრცეში გამოიტანეს. პროექტი ბიზნესი მაღალ ქუსლებზე ამერიკული კუთხის ორგანიზებულია, რაც ქალთა ეკონომიკურ დახმარებას ისახავს მიზნად. დასკვნით ნაწილში ქუთაისის ამერიკული კუთხე და ის ორგანიზაციები, რომლებიც ჩართულები იყვნენ ამ პროექტში, წარმოგიდგენთ მეწარმე ქალბატონების პროდუქციის გამოფენას. მე მგონი ის სიამოვნებთ, პროდუქცია უკვე გამოფენილია და მთელი ქუთაისის მასშტაბით ვეპატიჟებით ყველას, ვინც დაინტერესებულია, შეუძლია გაათვალიერონ და ასევე შესაძლებელია შეძენაც. ამ პროექტმა თვით დაჯერებულება შემატა პირველ რიგში, იმიტომ რომ არ მქონდა მანამდე ისეთი მასალა, რომელიც აუცილებელი იყო სამკერვალოსთვის და უფრო კარგი ხარისხის ტანსაცმელს ვაწარმოებს სუფთა ქარხნული დამუშავებით. დღევანდელი დღე ჩემთვის პირველია ეს საჯაროდ გამოფენა და იმედს ვიტოვებ, რომ წარმატებული იქნება ეს ნაბიჯი ჩემ ცხოვრებაში.